მაჩან ჩალანო ხარ შენთვის ფლიდი კეთილს არ ამზადებს რატომ უნდა დაემონ თაღლითებს და არ ამზადებს რატომ გინდა მორჩილებით მოუხარო ყველა სქედი წუხილი და სიდუხჭირე რად გგონია შენი ბედი ვით ზვიადმა მთამ და ქედმა წამოსწიე ქედი მაღლა მახლას ვინაც თავხედია ის იმარჯვებს ქვეყანა დახლა შენ კი არ თავაბრეშუმებს და ბუნებით სოსანი ხარ ნაღველს ჩივი გიხაროდეს რომ აქამდე ცოცხალი ხარ ქედ მოხრილთა ხვედრი მუდამ სულის იყო შეგინება დაძაბუნდა ვინც ვერ შეძლო მოძალესთან შერკინება კაცმა ტანზე კალივით კაცვი უნდა გამოისხა განსაცდლისგან თუ ვარდებით თავი გინდა გამოიხსნა სამართალი როცა კვდება მაშინ დგება ჟამი მკაცრი კაცის მოდგმა წელში დრკება ბოღმისაგან კვდება კაცი წდევნუზი ხარ გვიანდება გამოიტოვინო ჩაფით მოვითენთი ამდენ საქმით მოვიქანცი ამდენ ჯაფით ამ კამკამ აღვენის ახლოს ჩირაღდანიც გაწბილდება მისის სმისგან თვით მოხუცით ჯერ ლივით ღმაწვილდება.